21 ივნისის ღამეს აქციის დროს ჯგუფურძალადობაში მონაწილეობისთვის პოლიციამ მოსამართლის განჩინების საფუძველზე 4 პირი დააკავა. როგორც ცნობილია, შინაგან საქმეთა სამინისტროში გრძელდება გამოძიება. პარლამენტის წინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით პოლიტიკოსები შეფასებებს აკეთებენ. საკრებულოს წევრი ევროპული საქართველოდან მერაბ მეშველიანი ამბობს, რომ დაპატიმრებების სერია დაშინების მცდელობაა და მიზნად ისახავს საპროტესტო აქციების მუხტის ჩახშობას. გეცნობილი გავლილობის ღამე იყო ნათელი გამოხატულება იმისა, რომ ღირსები შემლახველ ქმედებას ქართული საზოგადოება და ახალგაზრდები შესაბამისად ადეკვატურად უპასუხებდა. სწორედ ამის ნათელი გამოვლინება იყო ის, რაც მოხდა იმ ღამეს, ანუ ახალგაზრდების შემართება და ის, რაც გრძელდება ამ ხნის განმავლობაში რუსთაველზე. ის დაპატიმრების სერია, რომელიც ამ შემთხვევაში დაიწყო, მე ვთვლი, რომ ეს არის ერთგვარი დაშინების მცდელობა. ჩვენ უნდა აღიაროთ ერთი რამ და რაც ხალხად გაცხადებული იყო, რომ გავრილობის ღამის შემდეგ ხელისუფლება იყო აგონიაში. მხოლოდ ემსახურება ერთ რამეს, რომ მოხდეს ამ აქციის ამ ეტაპის შეჩერება, ანუ ახალგაზრდებში ნაკლებად იყოს შემართება იმისა, იმიტომ რომ ამით მოხდეს გარკვეული ახალგაზრდების დაშინების პროცესი. უბრალოდ ერთ რამე, რასაც ვიტყვი, ეს არის ისეთი საქციელი, რომელსაც შედეგი არ შეიძლება დაუდგეს, იმიტომ რომ ახალგაზრდების და ამ ძირითადი საზოგადოების შემართება, რომელმაც ჩათვალე, რომ ღირსება შელახულია, ამ ახალგაზრდების გაჩერება ყველა ვარიანტში გამორიცხული არის, იმიტომ რომ ახალგაზრდების კმედება საქციელი სწორედ სამართლიანი არის და ეს მოწოდებებით, ეს გადაწყვეტილებით, როგორც ქართულ სახელმწიფოს მის ღირსებას ემსახურება, ამიტომ ყველა ვარიანტში გახარიას ეს მცდელობა, ხელისუფლების ეს მცდელობა განწირულია და გახარიას ყველა ვარიანტში მოუწევთ ამდობებიდან გადადგომა. გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი გია თევდორაძე აცხადებს, რომ ხელისუფლება დამნაშავეებს არასწორ მისამართზე ეძებს. 20 ივნისის ეგრეთ წოდებული გავრილოვის სისხლიანი ღამის დამნაშავეებს და ესე რომ ვთქვათ ინიციატორებს ეძებს ხალხში, მოსახლეობაში და არა იქ სადაც უნდა ეძებოს რეალურად, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროში. ასევე ნონსენსია ის, რომ აი ამ გამოძიებას ხელმძღვანელობს უწყებრივად შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომლის ხელმძღვანელის და ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს ობიექტურად, რაც ფიქრობ, რომ შერჩევითი სამართლის კიდევ ერთი კლასიკური მაგალითია და რაც ყველაზე მთავარია, როგორც ჩანს, ბიძინა ივანიშვილის არაფორმალური მართლობა უკვე კარგახანია, მაგრამ დღეს უკვე დეკლარირებული და დაადგა ძალადობრივი ხელისუფლების ერთდროულად ეკლიან და მოლიპულ გზას და იგი ფიქრობ ძალიან ისე იოლად სავარაუდოა, დაიწყებს დაჭერებს, ეგრეთ წოდებულ რაღაც კადრების გავრცელებას და ზოგადად აი ნარატივის შექმნას ხალხში, რომ მიდიოდა გადატრიალება, დამნაშავეები არის ოპოზიციაში ხალხში და იგი მოქმედებდა კანონ შესაბამისად. 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ქმედებებს რუსულ პროექტს უწოდებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ლაშა შალამბერიძე. საქართველოს ხელისუფლება კიდევ ერთხელ მიდა აღნიშნო, რომ ასრულებს პირდაპირ რუსეთის დავალებას. ეხა გამოჩნდნენ ისეთი პოლიტიკოსები, რომლებიც მაგალითად პირდაპირ მრავლდებულები იყვნენ, მაგალითად საქართველოს ღალატშეს, აი ასლან აბაშიძე, რომელთაც დიდი დანაშაული მიუძღვით, მაგალითად საქართველოში თავის დროზე სხვადასხვა დანაშაულები მიუძღვით, ისინიც აპირებენ დაბრუნდნენ საქართველოში. ანუ პირდაპირ ხედავთ რუსულ პროექტს. ჩვენ დღეს რაც მივიღეთ, ეს არის პირდაპირი დიქტატურა, რომელიც ალბათ ხო წითელი ტერორის დროს არის. უბრალოდ ეხა იმას ვერ გააკეთებენ, საბედნიეროდ ხალხი აიყვანონ და ქუჩაშივე დახვრიტონ, მაშინ ტროიკა არ სამართლებდა და იგივე მსგავსი პრინციპით მიიყვან მოსამართლესთან, მოსამართლე მიუჩის მაგალითად ასე ვთქვათ მუხლი აქვს მიშილი 3-დან ვთქვათ 6 წლამდე, მისცემს ანგირაუს გადაახდებინეს. აი ეს ჩვეულებრივი მომენტია, უბრალოდ ეს არის ტერორის ერთ-ერთი ფორმა, ზეწოლა საკუთარ მოსახლეობაზე. სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლები თვლიან, რომ ამ შემთხვევაში სამართალდამცველები სამართლიანად მოქმედებენ. პოლიციამ დააკავა 4 პიროვნება. ეს 4 ადამიანი გამოირჩეოდა ვიდეო კადრებში, რაც ჩანს, განსაკუთრებული ძალადობით პოლიციის მიმართ. ნახეთ, რომ პოლიციის კორდონიდან მოიპარეს პოლიციელი და რამოდენიმე ადამიანი სცემდა ხელკეტით, რავი, იყო ძლიერი დაპირისპირება. აქედან გამომდინარე, პოლიციამ მიიღო გადაწყვეტილება ამ ადამიანების დაკავების. მე ვთვლი, რომ ამ ფორმით, რა ფორმითაც ეს ადამიანები მოქმედებდნენ, ეს ცდება თავისუფალი სიტყვის გამოხატვის ცნებას საერთოდ და მე მგონია პოლიციამ გააკეთა ის, რაც მას ევალებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 20 ივნისის მოვლენებისას ჯგუფური ძალადობის ბრალდებით 4 პირი დააკავა: ცოტნე სოსელია, ბესიკ თამლიანი, კახაბერ კუპრეიშვილი და ზურაბ ბადაღაშვილი.